გამარჯობა, ეს არის განაცემა სპორტის ანატომია, მომდენო გამოშვება და ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ჭიდაობა სამბოზე. ჩვენი სტუმარისა არის სამბოს ეროვნული ფედერაციის პრეზიდენტი ავთანდილ ცინცაძე და მასთან საუბარს დავიწყებთ საქართველოს ჩემპიონატით, რომელიც 17 დეკემბერს გაიმართება თბილისში. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით, მივესალმებით ყველა მაყურებელს, მინდა წარმატებები გისურვოთ. Რაც შეეხება სამბოში გასამართ საქართველოს ჩემპიონატს, ეს გაიმართება 17 დეკემბერს, სადაც შეირჩევა საქართველოს ნაკრები, რომელიც შემდგომ მიიღებს მონაწილეობას შემდგომში ჯიბრებზე, ეს იქნება საერთაშორისო ტურნირები, შემდგომ დაკომპლექტდება ნაკრები და ევროპის ჩემპიონატი, მსოფლიო ჩემპიონატი და ასე შემდეგ. სამომავლოდ მომავალ წელს ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი გეგმები გვაქვს, რაც სამბოს ეხება და გვაქვს მნიშვნელოვანი შეჯიბრებები, როგორც ევროპის და მსოფლიო ჩემპიონატებია სხვადასხვა ასაკობრივ ჯგუფში, რა თქმა უნდა. მინდა ჩვენს გულშემატკივარს უთხოვო, რომ მოგზანდნენ, გულშემატკივრო ჩვენ სპორტსმენებს, ჩვენი ინტერესია, რომ რაც შეიძლება ძლიერი ნაკრები ყავდეს და ძლიერმა მოიგოს. ხო, ახლა ვიწვიეთ მაყურებელს, შესვლა თავისუფალი იქნება უნდა და ეს ყველაფერი მოხდება დიღომში, ძიუდოს აკადემიაში. კი, ძიუდოს აკადემიაში. შესვლა, რა თქმა უნდა, თავისუფალი იქნება. იქნება ეს ყველაფერი შაბათს 17 დეკემბერს და რომელ საათზე ვიწყებთ? დილით 10:00. დილით 10:00-დან ის იქნება ფინალური შეხვედრები. ასე რომ ველოდებით უგულშემატკივროთ ერთად ჩვენს წარმატებულ სპორტსმენებს. ხო, მოგლეთ, შაბათი დღე არის, ვისაც საშუალება აქვს, შეგიძლია მომზანდეთ და ვისაც არ ახართ, არ აქვს საშუალება ან თბილისში არ ხართ, შეიძლება მთელი ტურნირის ნახვა ჩვენ ტელევიზიის პირდაპირ ეთერში. ამისთვის დიდი მადლობა თქვენ. ხო, პირიქით, თქვენ დიდი მადლობა, რომ მოგვეცით ჩვენ საშუალება, რომ პირდაპირ ეპოტაჟი ვაწარმოოთ. მოდი ახლა ფორმატი გავაცნოთ. შეჯიბრების ეს არ არის. ასაკობრივი შეჯიბრები აქ არ გაიმართება, გაიმართება კაცებში და ქალებში. ხო, ანუ დიდებში. კი, ახლა უფრო სასახში, არ მხოლოდ კაცებში იქნება, უფრო სასახში ჩვენ გვექნება მომავალ წელს, ალბათ დაგეგმავთ ჯერ დაგეგმავს ფედერაცია როდის, ალბათ სავარაუდოდ თებერვლის თვეში ვატარებთ ხოლმე ასაკობრივ ჯგუფში საქართველოს ჩემპიონატს. ეს იქნება უფრო სასახში, ჩვენ იმიტომ რომ გამომდინარე იქიდან, რომ იანვრის ბოლოდან უკვე საერთაშორისო შეჯიბრებები გვეწყება, გვინდა რომ ნაკრები ყავდეს დაკომპლექტებული, თუ ვინ რომელი სპორტსმენი რომელ შეჯიბრებებში მიიღებს მონაწილეობას. ხო, მოჭიდავებს ესე ტრადიცია ჭიდაობაში, ძიუდოში, ესე დეკემბერში იმართება ხოლმე საქართველოს ჩემპიონატი და ნუ რეალურად ეს არის 2023 წლის ჩემპიონატი, იმიტომ რომ 23 წლისთვის ხდება ხოლმე შეჩება. ახლობ რამდენი სპორტსმენი გამოდის? ფაქტიურად ესე შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ ეს არის 23 წლის პირველი შეჩერება, იმიტომ რომ აქედან იწყება ნაკრების შეჩერება და ასე შემდეგ. ჩვენთან შეზღუდული არ არის, ალბათ იცით, რომ სამბო ყველა რაიონში საკმაოდ კარგად არის განვითარებული და მაქვს იმედი, რომ ძლიერი და ბევრი სპორტსმენი მიიღებს მონაწილეობას და ჩვენ აქედან შევარჩევთ ჩვენ წარმატებულ სპორტსმენებს. და ეს ყველაფერი გამოიმართება 7 წუთ კატეგორიაში, ხო? კი, 7 წუთ კატეგორიაში. ამ ფორმატით რამდენი ხანია რაც საერთაშორისო ჩემპიონატები მიიმართება 7 წონაში? სამბოს გულშემატკივარმა კარგად იცის, რომ 2020 წელს ან 20 წელს სამწუხაროდ პანდემიიდან და გამომდინარე ოლიმპიადა არ იყო და 21 წელს ტოკიოში გამართულ საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის კონგრესზე საერთაშორისო ოლიმპიურმა კომიტეტმა სამბოს მიანიჭა მუდმივი აღიარება, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნაბიჯია წინ გადადგმული, რომ არა ეს მსოფლიოში განვითარებული მოვლენები ალბათ უკვე გვეცოდინებოდა თუ სამბო რომელი ოლიმპიადიდან იქნება ჩართული და იქნება სრულუფლებიანი ოლიმპიური ოჯახის წევრი. მას მერე ჩვენთან მოხდა რიგი ცვლილებები, საერთაშორისო ფედერაციამ გააკეთა ყველაფერი იმისთვის, რომ სამბო მზად იყოს ოლიმპიური თამაშებისთვის. შემცირდა წონები, იყო 9 წონა, ეხლა გახდა 7 წონა და იქ წესებში პატარა ცვლილებები შევიდა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია სამბოს ხვალინდელი დღისთვის და ჩვენც, რა თქმა უნდა, როგორც საერთაშორისო ფედერაცია, ჩვენც ხო, ანუ არის 7 წონა ხალხ, 7 წონა კაცებში. ხო, ჩვენ უკვე ევროპის ჩემპიონატზეც სამწუხაროდ სრული გუნდით ვერ მოახერხეთ რიგი პრობლემების გამო გამგზავრება, თუმცა მსოფლიო ჩემპიონატზეც, რა თქმა უნდა, ესე მივიღოთ მონაწილეობა და უკვე ესეა დადგენილი და ესე იქნება. ხო, მოდი ახლა წინა სეზონს გადავაროთ, თვალი 2022 წელს მსოფლიო ჩემპიონატზე ჩვენ ყავდა, მსოფლიო ჩემპიონი გოგონებში ყავდა, ანუ ელენე ქებაძე გახდა მსოფლიო ჩემპიონი და კიდევ ორი მედალი ჰქონდა
Tumca, ჩვენ გარკვეული გამოწვევების წინაშე ვიდექით, როდესაც იყო პანდემია მსოფლიოში და მოგვიწია რამდენიმე შეჯიბრის კი არა, უბრალოდ რამდენიმე წლის განმავლობაში ჩამორჩენაში. Არა მარტო ჩვენ, ზოგადად მთელ მსოფლიოში. Უკაცრავად, ამ პანდემიის გამო რომელიმე მსოფლიო ჩემპიონატი ხო შეიშალა. კი, თუმცა რას ვიზავთ, არა მარტო სამბოში ოლიმპიადა გადაიდო და ეს ალბათ ყველაფერზე მეტყოლებს უკვე. ეს სპორტსმენისთვის ძალიან რთულია, როდესაც იმ მომზადების ციკლს გამოტოვებ და აცდები, ეს რთულია მერე შემდგომ ისევ იმ რეჟიმში ჩადგომა. Ну, გასაგებია რომ ეს მარტო ჩვენთვის არ იყო, ყველასთვის იყო და მთელ მსოფლიოში იყო ასე, თუმცა მერე დაემთხვა კიდევ რიგი პრობლემები, მე ამას პრობლემას დავარქმევთ, სამწუხაროდ გამომდინარე აქედან ჩვენ ვერც 2022 წელს გულისხმობ ევროპის ჩემპიონატზე მოახერხეთ გამგზავრება სრული გუნდით, აღარ საუბრობ მე საფრანგეთის შეკრებებზე და ასე შემდეგ. ანუ სიტყვით ცუდი დრო მოვიტოვოთ. მსოფლიო ჩემპიონატი იყო ფაქტიურად ერთადერთი საერთაშორისო შეჯიბრება 2022 წელს. ესე იყო, ევროპის ჩემპიონატზე მხოლოდ 5 სპორტსმენმა მიიღო მონაწილეობა, აქედან 4 სპორტსმენმა მოახერხა მედლის მოპოვება, ეს იყო ორი ვერცხლი და ორი ბრინჯაოს მედალი და შემდგომ მოგვიწია მსოფლიო ჩემპიონატზე გამგზავრება, სადაც ერთი ოქროს, ერთი ვერცხლის და ერთი ბრინჯაოს მედალი მოვიპოვოთ. თუმცა, როდესაც ოქრო არ, რა თქმა უნდა, მე დადებითად შემიძლია შევაფასო, მით უმეტეს გოგონებში მძიმე წონაში ძალიან რთულია და მეთანხმებით ალბათ ყველაზე პრესტიჟული წონაა თან გოგონებში მაინც ჩვენი ქვეყნისთვის. Tumse, ce nu s-a întâmplat, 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 s-a და ქართული სამბოს გულშემატკივარს. Ეს მე ვთვლი ეს არ ამარტო ელენეს, არ ამარტო ფედერაციის, ეს ჩვენ ქვეყნის წარმატება, მით უმეტეს, როდესაც მსოფლიო ჩემპიონი ხდება ადამიანი და საქართველოს იმს აჟღერებს, ეს ძალიან დიდი წარმატება. Რა დასანანი იყო უბრალოდ ამ მსოფლიო ჩემპიონატზე, რომ დავით ლორიაშვილს ჰქონდა შანსი გეტყვით, ესე რომ იყოს სულ რაღაც 12 წამი დარჩენილი, იგი იგებდა შეხვედრას ფინალურ შეხვედრას და ჰქონდა შანსი, ჩვენ ნაკრებს ჰქონდა შანსი, რომ ორი ოქროს მედალი აგვეღო, მოგვეპოვებინა და სამწუხაროდ ესეთი დასანანი შეხვედრა წავიგეთ. იყო ესეთი ნიუანსები კიდე რამდენიმე, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენი მწვრთნელები ამაზე იმუშავებენ, იმედი მაქვს რომ მომავალ წელს მიდგომა სამბოს მიმართ კიდე უფრო გამოსწორდება, კიდე უფრო მეტი საცნობი შეკრება გვექნება ჩვენ, კიდე უფრო მეტი რას გულისხმობ წელს სამხრივ ცოტა არა, კარგად დაჭაგრულები ვიყავით, ამ მომავალ წელს მაქვს იმედი, რომ ეს არ განმეორდება და პირიქით. მე ყოველთვის იმას ვუსვამ ხაზს, როგორც სამბოს ფედერაციის პრეზიდენტი, მინდა შევახსენო ყველას, რომ სამბოს საერთაშორისო ოლიმპიურმა კომიტეტმა მიცა მუდმივი აღიარება და დღეს თუ ხვალ ის გახდება ოლიმპიური ოჯახის სრულუფლებიანი წევრი ფაქტიურად არის, თუმცა გაირკვევა რომელი ოლიმპიადიდან მიიღებენ მონაწილეობას ჩვენი სამბისტები. ჩვენ ამას თუ ხელი შევუშალეთ, რა თქმა უნდა შემდგომ ძალიან გართულდება იმ შედეგების მოპოვება, რასაც გულშემატკივარი და ჩვენი ქვეყანა ელის. ჩვენი ქვეყანა გულშემატკივარი, ქართველი სამბოს გულშემატკივარი ელის, ჩვენი წარმატებული სპორტსმენებისგან. ჩვენ ერთ-ერთი წარმატებული გუნდი ყავს მსოფლიოში და ამის დასტურად დავონებოთ თავი ევროპის და მსოფლიო ჩემპიონატებს. ამის დასტურად შემიძლია გითხრათ ევროპული თამაშები ყოველს გვახსოვს, სადაც სამბოც იყო ჩართული და ქართულმა სამბისტებმა მოიპოვეს 4 ოქროს მედალი. ეს იყო 2015 წელს, ხო? არა, 2019. 4 ოქროს მედალი, 4 ოქროს მედალი. სულ საქართველოს დელეგაციას, ქართულ დელეგაციას ყველა სპორტის სახეობაში ჰქონდა 6 ოქრო, აქედან 4 იყო ჩვენი სამბისტების, სულ იყო 30 მედალი, აქედან 11 იყო ქართული სამბისტების. რა თქმა უნდა,
am ședegeps unda pehta pehmi hola, am ședegeps unda gaunjubeseba, tumca am asunda hlicec cu bada, medim obsru, iknibada, ciunii sportsmeni, ide vara ertke, lucre, olimpiul tama șepse, ga hareben, cartul lui sambo zgulcimotki. Sambo am obive, obul tama șepse, orietas hutme, da schamedel, si osam, schamedel, orietas, da samtel, zavari, albat, vei mohefta. Și tachul am să organizați Europisul Olimpiul Comitet Epsada, Sambus Federația și Europis. Am zis mizeze vei avea hove metode. Am zis mizeze se me verget cu et, tumța aris calculul niuan se bira, sa ce tach me băcir de ba, na hot, imedim ox, eis cam să o țicne pe cadă la hul, deci un sambis te pschide vei knebat. Pe urgeri, mi s-a șuia le barom, ce un cu ecane asa. Hop, da, gai să ce învoc Europa Championat, timp să pune Championat. E să albați mohteba, să arăți gaza pulzei cneva. Europa Championat, e da, și mă duc mazem, să pune Championat. Hop, budi e haim olimpiul perspectivă de visau, cu sambu ari, oficialul ăsta e ari, budi olimpiul sahiroba, tu mi-a e sar nișna. E nișna, și mă spun, mi-a spus, dezgat ce e leva mohtes, olimpiada bis programa, și budi ce e leva mohtes. Nu pot congratula. Mă și-am trăit armii să ne bia, ori etas Tokyo și Gamatul Olimpiada, dar ic Sergiul Rusul Olimpiul Comitetze, minice buli aghiareba. Cioen, sambos, când a trăit aghiareba, ta e hla u cui au smudmivi aghiareba. Am ați șuris ganshoba, isaris rom, e hla, avela na bici gadat gmulia, imistui srom sambo, gahtes, srulu plebiani, olimpiuri ujahi, srulu plebiani, ceuri. Tumca, ide uizahi, rom, albat, holastuis, natelia, rom, sopliu, și era situația, omzgulis, hmog, romara, es, ce nu cogoți din neboda sambo, romeli, olimpiadi, dan, ce da, romeli, olimpiadi, dan, olimpiada ze, ik neboda sambo, armut genili. Medicina asta, radcom, da, verget cu it, arșem izlies, tumca, maximedi, rom, su male, ce înseamnă să-mi stiu suhilă tot în viață? Chivada, în mod ieșit, s-a avut sambos, ca nu-i tare, vă zic, cu el aleși. Nu, sambos este sport, e o hol, activitatea ta, cum o dian, dar văd armusul, ca nu-i tare, văd la ion, de bine, s-a dat să-i mai stiu, și e ceva ca tu, ce-i dau băși. Ara, mă rog, dacă te-am hmebit, vei dacă te-am hmebit, Chiar dacă sasi că tot să cărți unul campionat, tu că dau credat, chiar în tânăr dați rebuli, aici arătăm raionis, cuvela regionis, arumat gînle biegi bine, monatile ubas, da, de sări zâlin sasi carul lor, odisat, chiar în și prizuri, pentru că dau credat, da, cuvela raionis, arumat gînle biegi, da, zâlin sasi carul lor, cuvela raionși, arăz gânul sport, iar am ajuns să am văzut. S-a gândit sport, sunt da, zalien de curat greba, zalien de hel șeț hoba, da, s-a plioși, iar am ajuns să am văzut, ola sportul s-a heuba. Uitar de ba, ciuen, da, ciuen, pe care am astu arahua, da, este pehta, pehtu armicuar, atcum unde ga gucir de ba. Am zis, tati mi-a uitat zahiro, ciuen, este empir, ați conda, arhibuli, s-arunda, da, uagdot, Pravi că e corect probleme bine, tunca, mă dit probleme bine, agar vii sau vreo timp edim oxru, e să aric neba, argan mai urdeba, da, ce în am temps mi-u pobit, da, ce în sportsmen e bine. Vela asa cu griuci gupși, zalien sam cu haru, arom, ce da, gada cu vas gawa, că tip zalien sam cu haru, arom, ce în vela asa cu griuci gupși, cu da, da, cu haus zalien cargi nagrebi. Când ai setișe în clubi, sunt zeze europei, s-au plăcut campionate bze, asa cu griuci gupși. Culismab, ce un gunduri pirveli adgilița buria, da, cu aux malod din ruie sunt da, dar nu urde, se sunt da, ico, sunt da, gagzil de stum, se amas calce ce obaci de ba. Rogorț, rad că mă unda, u procesa cu ce un eho vaxenet, Europoli tamașebi, s-a dat, s-a cartelus na crema gunduri pirveli adgili, moi pova, ho, e zalin sa scharul, tum ce, ideu zahi, amas sunt da, helce ce oba, amas ce un arunde ce am urcet, da, pirikit, maximal urat, unda, și eu ucot, ce un sportsman e psihali, și eu ucnat, și s-a vorbit și eu pe rubebi, ca ieron, cu el am să-mi zade pe le etape, mi-i-on, scoate scoa, turnire bi, knebe, sa erte și ori so, tu, nebismiri, granțele mi de ase, și îmi dă mi-i-on, monațile ubarom, ce un sportsman e bi, isev, i-un, nimic o debisimea leze, regulis bolot, lebis ganma ubași,
Ert magaliz getquit chven randomime kuiris uken viqovit zestaponshi didi madloba minda gadauhado fonds albat itsi tken rom Ariel Khachkashvilis khemzgomdit sheikna fondi romelits qvela sportis saxeobas ekhmareba mat kidev ertkhil didi madloba chven viqovit zestaponshi sadats chveni memorandumis parglebshi men federatsiis da fondis memorandumis parglebshi chven mat gadavitsit sambos sachitao chokhebi leibi Acum unde ჩვენ amis gazdele băs vapirept, da, uitați-vă, ყველა რაიონს, ყველა რეგიონს, nu este stat argamul ერთ bășat, თუმცა ყველა რაიონს აუცილებლად ჭირდება ყურადღება. Კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ფონდს და ყველა რაიონში მინდა წარმატებები უსურვო იმ სპორტსმენებს და მათ მწვრთნელებს პირველ რიგში მათი შრომა ნამდვილად შეუფასებელია, რისთვისაც დიდ მადლობას გადავუხდით. ხო, გოგონების საქმე როა, ელენე ქებაძე ყავს, ნინო აუზელაშვილი ყავს, თუ კიდეობენ კიდე ახალგაზრდები. კი, მაქვს იმედი რომ ახალგაზრდებიც, როდესაც ამისი დრო მოვა, მათ ისეულად ჩაანაცვლებენ, იმიტომ რომ ძალიან რთულია ესეთი წარმატებული სპორტსმენების, ესეთი წარმატებული ნაკრების ჩანაცვლება, არა მარტო გოგონებს. Biceps-ით ჩვენ ძალიან წარმატებული ნაკრები ყავს და მაგრამ გვაქვს იმედი რომ მომავალი გვაძლევს მომავალი სპორტსმენები ვინც ჭაბუკებს და ახალგაზრდებში იღებენ მონაწილეობას გვაძლევს იმით მათი წარმატება მათი შედეგები რომ როდესაც ამისი დრო მოვა სრულიად ნაკრებს ისეულად ჩაანაცვლებენ და მათ შედეგებს გააგრძელებენ პირიქით გააუმჯობესებენ კი ბატონო, მოდი შევაჯამოთ ხამ საქართველოს ჩემპიონს დაუბრუნდეთ და შევახსენოთ შაბათს დირუმის მასივში, ძიუდოს აკადემიის დარბაზში. ბელიაშვილის 5 ნომერში. ბელიაშვილის 5 ნომერში იწყება საქართველოს ჩემპიონატი და შაბათსვე დამთავრდება, ანუ წინასწარი შეხვედრები იწყება 10 საათზე და ფინალები დაიწყება 5 საათზე. 5 საათზე. Ყველას რა თქმა უნდა გელოდებით იქ და ვინც ვერ მოახერხებს შეგიძლიათ ნახოთ ჩვენის მეშვეობით ჩვენი ტელეეთერის მეშვეობით ფელი ჩემპიონატი პირდაპირ ეთერში დღეს ჩვენ ვისაუბრეთ ქართულ სამბოზე ჩვენი სტუმარი იყო ავთანდილ ცინცაძე სამბოს ეროვნული ფედერაციის პრეზიდენტი მინდა წარმატებული საქართველოს ჩემპიონატი გისურვოთ და 2023 წელი და გისურვოთ რომ თქვენი სახეობა მალე მოხვედრილი იყოს ოლიმპიადების პროგრამაში დიდი მადლობა დასასრულს მინდა აღნიშნო რომ არა მითუმეტეს გამომდინარე იქიდან რომ სამბო ჯერ არ არის ოლიმპიური სამბო და ვერ იღებს მონაწილეობას ოლიმპიადაზე ოლიმპიური კომიტეტის გვერდში დგომას ყოველთვის გძნობდა და ეხაც გძნობს ამიტომ მინდა ოლიმპიურ კომიტეტს დიდი მადლობა გადაუხადო რომ არა მათი გვერდში დგომა ჩვენ მსოფლიო ჩემპიონატზე აღნიშნულზე რაზეც უკვე ჩვენ ვისაუბრეთ და ჩვენ მოქართულმა სპორტსმენებმა დიდ წარმატებას მიაღწიეს რომ არა მათი გვერდში დგომა ჩვენ ამ მსოფლიო ჩემპიონატზე ვერ მოახერხებდით გამგზავრებას მინდა ქართულ სპორტსმენებს ისმედლები, ის წარმატებები მიულოცო, რაც ამ წელს იყო, თუმცა ახალი წელი უკვე კარს არის მომდგარი და მინდა რომ მომავალ წლის წარმატებები უსურვო ზოგადად ქართულ სპორტს და საქართველოს მიულოცო დამდეგი შობა ახალი წელს. გამარჯვებული მათ შორის ქართულ სამბოს 2023 წელს დიდი მადლობა. დიდი მადლობა, წარმატებები ყველას ერთად.